ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი გივი თარგამაძე დაკითხვაზე დაიბარეს პარლამენტარს შინაგან საქმეთა სამინისტროში 18 საათზე ელიან. მივა თუ არა თარგამაძე საგამოძიებო უწყებაში ჯერჯერობით უცნობია. ოპოზიციურ პარტიაში არ გამორიცხავენ, რომ შესაძლოა დაკითხვა მის საცხოვრებელ სახლში განხორციელდეს. ცნობისთვის 4 ოქტომბრის ღამეს თბილისის ცენტრში პირიმზესთან გივი თარგამაძის ავტომანქანა აფეთქდა. შემთხვევის დროს მანქანაში დეპუტატი და მისი მძღოლი იმყოფებოდნენ, თუმცა უნებლად გადარჩნენ. აფეთქების შედეგად ქუჩაში გამვლელი ხუთი რიგითი მოქალაქე მძიმედ დაშავდა. მომხდარზე გამოძიება დამამძიმებელ გარემოებაში განზრახ მკვლელობის მცდელობის მუხლით მიმდინარეობს. ეჭმიტანილი ამ დრომდე გამოვლენილი არ არის. მიგვაჩნია, რომ განზრახ მკვლელობის მუხლით საქმის აღძრა გივი თარგამაძის აფეთქებასთან დაკავშირებით არ არის მართებული. ეს იყო სუფთა ტერორისტული აქტი, ეს იყო მიმართული საზოგადოების წინააღმდეგ. ჩვენ მოვითხოვთ, რომ აღნიშნული საქმე გადაკვალიფიცირდეს, რადგან ვფიქრობთ, რომ ეს იყო ცალსახად ტერორისტული აქტი, თუმცა არ გვაქვს ამის მოლოდინი, რომ ივანიშვილის ხელისუფლება და მასზე დაქვემდებარებული პროკურატურა შეცვლის აღნიშნულს.